ჩვენ ვართ თბილისის ერთ-ერთი ულამაზესი ხედის და ერთ-ერთი ულამაზესი ქუჩა, რომელსაც ერქვა მირზა შაფის ქუჩა. ეს ქუჩა იყო თბილისის ერთ-ერთი და თბილისელებისთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ადგილი. ჩვენ ვხედავთ დანგრეული, გაუბედურებული ხებს. სააკაშვილის ხელისუფლებამ ეს ულამაზესი ადგილი ინვესტორების მიყიდა და ამ გაღიტულ შენობებს შორის საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის ერთ-ერთი ყველაზე უსაყვარლესი მუზეუმი, რომელიც აი ამ ადგილზე იყო, ნარიმან ნარიმანოვის სახლ-მუზეუმი იყო. ნუ ნარიმან ნარიმანოვი ვინ იყო ქართულმა საზოგადოებამ და აზერბაიჯანულ საზოგადოებამ კარგად იცის. ეს იყო დაბადებული გაზრდილი საქართველოში, ეს იყო დიდი მასალებელი საზოგადო მოღვაწე და თავისი სამშობლოს ერთგული ადამიანი. ინვესტორების კომერციული იყო თუ ეს რა მახინაციებით უცბად დაინგრა, ისე რომ თბილისელი აზერბაიჯანელებიც საქართველოს საზოგადოებამაც ვერ ნახა. რა თქმა უნდა, მაშინ იყო რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან იყო პროტესტი ამ ულამაზესი ხევის, ამ ულამაზესი ქუჩის და ასეთი განადგურებისათვის. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დარჩა ისტორიად. ამათ წელებში ჩვენ ვკითხულობთ რეინტეგრაციის, ყოფილი რეინტეგრაციის სამინისტროს დასკვნას, სადაც არც არის, ესე იგი, გახსენება ნარიმან ნარიმანოვის მუზეუმი. მე მინდა ცოტა გავიხსენო ისტორია. 1952 წელს თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ულამაზესი მეჩეთი, რომელიც იყო ვანდალურად განადგურებული. აი, მოხდა სააკაშვილის რეჟიმის ერთ-ერთი დიდი მსხვერპლიც საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელების მუზეუმის ასეთ დღეში ჩაგდება. დღესდღეობით ახალი ხელისუფლების მერიის მიერ იყო გამოცხადებული არქიტექტორების ტენდერი, სადაც საერთოდ არ არის ლაპარაკი ნარიმან ნარიმანოვის მუზეუმის, ესე იგი, აღდგენაზე. ჩვენთვის ძალიან საინტერესო და შემასპოთებელია ის ფაქტი, რომ ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები. საქართველო არის ჩვენი სამშობლო. ამ სამშობლოს გულისთვის იბრძოდნენ ჩვენი წინაპრები. ზუსტად თბილისის გადარჩენისთვის სეიდაბადები აღა მაჰმად ხანს ყურანით რო მიადგნენ და შეეხვეწეს, რომ თბილისი არ გაენადგურებინათ, მათი დედაქალაქიც იყო. ასევე მე მგონი გრძანისის ომი, 5 ბორჩალეული და 200 ბორჩალეული ზუსტად აქედან რამოდენიმე მეტრში დაიხოცნენ თბილისისთვის. ასევე ქართულ საზოგადოებაში ყოველთვის საქართველოს აზერბაიჯანელები ერთგულობით, პატრიოტებით და კარგი ადამიანური თვისებებით გამოირჩეოდნენ, როგორც რაიონებში, ასევე ქალაქ თბილისში. რატო უნდა იყოს, რატო უნდა განადგურდეს საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელების ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლი? მე მიმართავ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მე მიმართავ კულტურის მინისტრს, მე მიმართავ რეინტეგრაციის მინისტრს, ბატონი ზაქარიაშვილს. რატომ გაერთიანეს, ვისი შეთანხმებით გაერთიანდა ეს ნარიმანოვის მუზეუმი, მირზა შაფის მუზეუმი, მირზა, ესე იგი, ეს მუზეუმები ახუნდოვის მუზეუმთან? ახუნდოვის მუზეუმს აქვს თავისი სტატუსი, როგორც მირზა ფათალი ახუნდოვი, ეს საზოგადო მოღვაწის მუზეუმი. ნარიმან ნარიმანოვი იყო, თავისი წვლილი აქვს ამ ადამიანს ქართულ და საერთოდ მსოფლიო პოლიტიკაში, თავის ადგილი აქვს. ასევე ის მუზეუმი, რომელიც არსებობს თბილისში, რატო არ უნდა დაცული იყოს საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელების ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლები? მე მიმართავ კიდე ერთხელ ხელისუფლებას, გთხოვთ გამოეღოთ კომისია, რატო, რამ შეთანხმებით, რა კომერციული ინტერესების გულისთვის დაინგრა ნარიმან ნარიმანოვის მუზეუმი და ვინ არის დამნაშავე ამ საქმეში? თუ გინდა ხელისუფლების დროს, თუ გინდა აზერბაიჯანის საზოგადოებაში ვინ იყო ჩარეული, მალულად, დამალულად, რომ გაანადგურეს ასეთი შესანიშნავი ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლი, რომლებიც არსებობდა აქ, მოდიოდა ახალგაზრდობა,
შედიოდნენ მუზეუმში იქ იყო სხვადასხვა ექსპონატები დღეს ის ექსპონატების თითქმის 70% განადგურებულია ამიტომ ვთხოვთ რომ გამოიყო სასწრაფოდ კომისია და ამ კომისიამ თავისი დასკვნა დადოს ჩვენ გვინდა რომ ნარიმანოვის მუზეუმი თავის ადგილზე იყოს ვინც მოვა ინვესტორი იქნება არქიტექტორები იქნებიან უნდა გაითვალისწინონ საქართველოს მცხოვრები აზერბაიჯანის საზოგადოების მოთხოვნილება